Таусабутебели тавдасхмеби мхолод адзлиереб сахалхо дамцвелис репутациас да мис мимарт сазогадоебис партондобас. Асе упасуха Нино Ломджариам картули оцнебис таумждомарис Иракли Кобахидзис морик тавдасхмас. Омбудсменис ткмит сахалхо дамцвели дамоукидебели институтия да арцерт политикос аракс уплеба мис сакмянобаши чаэриос. Иракли Кобахидзем дгес омбудсмензе мориги иериши меитана. Кобахидзем сахалхо дамцвели микерзоебулобаши даадана шаула да ткваром. Нино Ломджари политикур процессепши активура дарис чартули. Оцнебис таумждомаре сахалхо дамцвелс момавалши политикособасац уцинасцარმეტყველებს და ამბობს, რომ Нино Ломджария ვადის ამოწურვის შემდეგ პირდაპირ პოლიტიკაში წავა. Განცხადებები და კითხვები, რასაც მისვამთ, გამომდინარეობს იმ რაღაცა აქტიური კამპანიისგან, რასაც მართველი პარტიის მაღალი თანამდებობის პირები აწარმოებენ საქართველოს სახალხო დამცველის წინააღმდეგ. Чемთვის არის ძალიან გაუგებარი და ცოტა არ იყოს აუხსნელი, თუ რატომ არის ასეთი, როცი, კონცენტრაცია სახალხო დამცველის პერსონაზე და რატომ ცდილობენ ამ თავდასხმებით მის დისკრედიტაციას, რა თქმა უნდა, თუ ისინი ფიქრობენ, რომ სახალხო დამცველს არ აქვს რეიტინგი, машин брод мат ветходи ро эс кампания холод сахало дамцвелис рейтингис газрдас эмсахуреба ну эс адамიანი არის პირდაპირ ჩართული პოლიტიკურ პროცესებში და უფრო მეტიც როგორც მამგამდინარაძემაც აღნიშნა ის იყო პირდაპირ ჩართული იმ კამპანიაში რომლის ფარგლებშიც მოხდა მაგალითად თავრობის გადადგომის მოთხოვნის წამოყენება ეგრესოდებული ტექნიკური თავრობის შექმნის მოთხოვნის წამოყენება ეს არის პოლიტიკ სტილობს პოლიტიკოსობას ну რეიტინგი არ აქვს მაგრამ სტილობს საბოლოო ჯამში 7 დეკემბერს გადის თვარსები ვადა და საბოლოოდ შეიძლება იმ სტატუს, რომელიც რეალურად არაფორმალურად დღესაც აქვს, ხო? ცდილობს იყოს პოლიტიკოსი. Და გახდება ალბათ დეკემბერში პოლიტიკოსი, ამაში დარწმუნებული ვარ.